ლექსო აბესაძე მოხალისე, რომელიც სამძებრო სამაშველო სამუშაოებში მონაწილეობდა სტიქიის ზონაში რამდენიმე დღის განმავლობაში. ლექსო, მოგესალმებით, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ახლა თქვენ აღარ იმყოფებით სტიქიის ზონაში, თუმცა სანამ გკითხავთ, რატომ გადაწყვიტეთ ადგილიდან წამოსვლა, მანამდე მინდა გაიხსენოთ ის საზარელი დღე, როდესაც თქვენ რაჭაში იყავით იმ დროს და მოგიწიათ უკვე ჩასვლა სტიქიის ადგილას დასახმარებლად ადამიანების. დიახ, ჩვენ 11-მა კაცმა შევიკრიბეთ, წავედით დასახმარებლად, რატომაც გვეგონა, რომ ვერ შევიდოდით, მაგრამ ამ პრობლემას არ წავაწყდით. Ну, ანუ შევედით იქ შეულებრივად, ჯარი იყო რამოდენიმე ადგილობრივიც, კიდე იყო მაშველები ბევრი და რა ვიცი, სამხედრო პირებს ვკითხეთ, როგორ შეიძლება და რა პრინციპით ეძებდნენ ხალხს და რა გაგვეკეთებინა, იმიტომ რომ არ ვიცოდი ჩვენ როგორ გეძება, იმიტომ რომ თვალით იქ ვერაფერს ვერ დაინახავდი. რა ვიცი, ვეძებეთ, ვიარეთ, სადაც შევძელით, როგორ შევძელით, ყველაფერი მოვიარეთ, მაგრამ აღარ საჭიროებდა რა იქაც. აი, გუშინ ლამდე ასე ვთქვათ, იყავით თქვენ და იღებდით ამ სამძებრო სამაშველო სამუშაოებში მონაწილეობას და თქვენთან ერთად იყვნენ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, უბრალოდ თქვენ იყავით ჯართან და სამაშველო სამსახურის წარმომადგენლებთან ერთად და აღმოაჩინეთ ცხედრები. ძიმე, ეს სამაშველო აღმოაჩინეთ ცხედრები, კი 6 ცხედარი აღმოაჩინეთ, თუმცა ტრაქტორი გვეხმარებოდა, იმიტომ რომ შეუძლებელი იყო იქ ბარი, ჯოხი და რაღაცით უკვე რომ რამე გაგვეკეთებინა. თქვენ რითი იყავით აღჭურველი, ლექსო? ბარი ქონდა და უბრალოდ სულით ჯოხებს ჭრიდით, რომ ტალავს ინჯავდით რა, რა ბილად თუ მოხდებოდა. მანქანები ისე იყო, რომ შეიძლება და იქიდან ვინმე გვეპოვა ზოგი. კი ბატონო, აი ახლა ალექსო, აი გარემოს დამცველი ნინო ჩხობაძე საუბრობდა ცოტა ხნის წინ ჩვენს ეთერში და მან თქვა, რომ ევროპულ ქვეყნებში ხდება მოხალისეების გადამზადება. მათ უნდა იცოდნენ, როგორ იმოქმედონ სტიქიის დროს, ძიმე ვითარების დროს ამ ადამიანების გადამზადება ხდება. თქვენ იყავით გამოუცდელი ადამიანები, 11 ადამიანი წახვედით სტიქიის ზონაში და შეიძლებოდა რომ თქვენც შეგქმნოდათ საფრთხე, იმიტომ რომ არიცით რა მდგომარეობა, ეს არის ლაფი, ისე შეიძლებოდა აღმოჩენილიყავით ამ მასაში, რომ აქეთ დასახმარებელები გამხდარიყავით. მაგალითად, თუ იყო რაღაცა ტიპის გაფრთხილება თქვენი მისამართით, რომ არ შესულიყავით, თუ აი რაღაცა მითითებებს გაძლევდნენ, როგორ იყო? არა, ისეთი ლაფი იყო ერთნაირად, რომ ჩადგავდი უკვე წელამდე ჩავარდებოდი და ვერ შეხვიდოდი. ანუ ფიცრებს პაულობით, აი კადრებში ჩანს და იმას დებდი და ნემელა მივიდიოდი. ანუ თოკებიც ჰქონდა. საფრთხე ერთ-ერთი ის იყო, რომ ფიქრობდით, რომ აი კიდე არ წამოსულიყო, თორე სხვა ისეთი საფრთხე იქ, რა ვიცი, არ ყოფილა. ბოლოს უკვე გითხრეს მაშველებმა, ან სახელმწიფო უწყების წარმომადგენლებმა, რომ თქვენ უნდა დაგეტოვებინათ ტერიტორია. არა. არავის არაფერი არ უთქვიათ. ჩვენ შევედით, ვეძებეთ, ავი, რა შევძელი წერანაც აღნიშნე და უკვე ფაქტიურად ვეღარ შევიდოდით იქით რა, რამე იყო საჭირო, ვერფერის დაფრინავდა. ანუ ყვილავთ კეპინიდით. კი ბატონო, აი სხვათაშორის საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის უფროსმაც გაავრცელა განცხადება და თქვა, რომ მოკლედ არ არის საჭიროება მოხალისეების, იქ პროფესიონალები მუშაობენ და აწარმოებენ სამუშაოებს, სამძებრო სამაშველო სამუშაოებს და შესაბამისად შეიძლება ეს იყოს ამ ადამიანებისთვის დამატებითი ტვირთიც კი. არ ვიცი, შეიძლება. ჩვენ თავიდან ვიკითხეთ რა პრინციპით ეძებნენ ხალხს და ჩვენც იგივეს ვაკეთებდით რა. ჯარი ძალიან გვეხმარებოდა, ერთმანეთს ვეხმარებოდით უფრო სწორედ და კი ბატონო. რა ვიცი, არ იყო საჭირო ის გაჩერება, იმიტომ რომ ბოლო 2 საათი უბრალოდ ვიდექით და უყურებდით, როგორ თხრიდა ტრაქტორი და ასე შემდეგ. ძიმე ტექნიკა მუშაობს ძირითადად. ძიმე ტექნიკა იყო და ამ ბევრი მოიყვანეს, რომ მოდიოდით გზაში, კიდე 1-7 შეგვდა, დიდი მანქანებით გადაყავდათ. და რა ვიცი, სხვა საჭიროება იქ, მაგიტო წამოვით, წავედით რამდენიმე დღის და დაზე შემოგთავაზეს იქ დარჩენათ 11-ისთვის დაპურება და ასე შემდეგ. ჩვენ ერთი დღის გამო არ წავსულოთ გინდა და დავხმარებოდით იქ მაშველებს და რაც შევძელი დავეხმარეთ. კი ბატონო, მადლობა ალექსო. მადლობა ალექსო აბესაძე მოხალისე. პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.